და ყველა ებძვიან, ყველა იმ ადამიანს ებძვიან, ვინც არის სიმართლის სადარაჯოზე. ებძვიან იმ ადამიანს, ნებს, ვინ საქმითაკეთებს ქვეყნის საქმეს. და ებძვიან მათ შორის, чем და გასაკვირად, ეხლა დღეს ნახე, ვინმე გორის горში არის ნაციონალების ერთ-ერთი ლიდერი, ხალბატონი, ხალბატონი ცოტა ზედმეტია ამitsu თგმა, ანი ბალიაშვილი. რომელსაც გიორგი კანდელაკი ფსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონი სპორტის გამსახურებული ოსტატი რომელსაც ხელისგულზე დაატარებს თელი კრივის სამყარო და თელი სახელმწიფო და ეს კაცი არის ნამდვილი ქeolმოქმედი პატრიოტი იმ სააკაშვილის რეჟიმის დროსაც იბძო და სააკაშვილის წინა ამდეგ ეხლაც იბძვის ხმალამოღებით თა ყველაფერს აკეთებს ამისათვის და ბრალი დასდეს იმაში რომ გაჭიროებულებს უფრებს უშლისოთ და მოწყლა ჯუფებს ეხმარება უკეს მითხალო თქვენ აი ეხა რამდენჯერმე გამეორება ხდება აი აქემ განცხადებაში რომ კარგად მოისმინოთ რა ზიარია საუბარი და მე რა გავაგზერებ საუბარი არის ცნობილი პრორუსი ბიზნესმენი გიორგი კანდელაი, რომელიც ყველამ კარგიც იცით რომ ის გახლავთ ქართული ཚნები შემომწირველი. არიგებს როგორც танხას, ისევე სუფრებს უშლის. არიგებს როგორც танხას, ისევე სუფრებს უშლის. სუფრებს უშლის. განსაკუთრებით ორიენტირებულია მოწყولات ჯგუფებზე სოციალურ დაউცველებზე. ესე იგი, თქვენ რო ადამიანებს ადამიანებად არ თვ<li>ლით და არც გაჭიროებულიიცით. 같이 თუსუფრებს უშვლის მოწყვლად ჯგუფებს. თუ ადამიანებს ეხმარება, ეს არი თੁਰმე მისი დანაშაულია. საიდან არის კიდე ეს პრორუსი ბიზნესმენი? საიდან დაადგინეთ ეს ყველაფერი თქვენ? თქვენი ამა, მაგრამ ეხლა თქვენ პრორუსება თვ<li>ლივით ეხლა ადამიანებს ვისაც ეხლა ცოლი ყავს და შვილი ყავს. ეგეც უკვე პრორუსათი თვლება და 같이 ეხლა რომელიც ქვეყნის პატრიოტი არის, აღშენებელია თავისი რეგიონის ერთგული არის თურმე რახან სუფრას უშლის ადამიანებს და თან ეხმარება თვითონაც აغيარებს დასამალი არ არის რომ ქართულ ოცნების ეხმარ. დიახ, შემომწირველი რა მერე? აბა თქვენ ხوار ჩაგინიცხავთ თანხას. ძალიანაც კი გინდათ, მაგრამ და ეს იგი ამათ აი აი რა ანტყობები არიან, თურმე გაჭიროებულებისთვის დახმარება ყოფილა დანაშაული. გესმით ხალხო თქვენ? აბა თქვენმა ლიდერმა აიクロ გამოიმარჯვა ჩალენჯი ხაში ნაცმოძრაობა ერთი უფასო სასადილო თუ გააკეთა ერთი ტბი ბანკის დადგეს რაქვია იქ ჩასარიცხი აპარატი და ისიც გაფუჭებულია ვიზე ლაპარაკობთ პირი გამოირეცხეთ მართლა პირი გამოი სად შეიკრიბეთ ასეთი უგუანოები მაგრამ რაგასაკვირია ხალხო ესე იგი იმ დღეს გამოვიდა ნანუკა ჟორჟოლიანთან ეს მამუკა ხაზარაძე და კაცი საკუთარი ბაბუის სიკვრლის ნატრობდა თოფი დამჭებო გესმით თქვენ და ისიგი რატო ને ესე იგი ეს კაცი კოჭებში ეთყობოდა თავიდან რაც გაიძდებოდა რა კაცი ოცნებობდა იმაზე ბაბუა მოკვდება და თოფი დამჭებო აგერა მოუსმინეთ ეხლა აი მის გაცხადებას ვერ მეურ ბაბუა რომ მოიკტა მონადირემ ყავდა გურული ბაბუა და ძალიან დახსემდი ანდი მიყვარდა რა თქმა უნდა და რაღაცა სულ გზნობდა რომ რაღაცა მიხაროდა რა და მე რა აღმოაჩენ მიხაროდა რომ ვისი თოფი დამრჩა მე ესე. სულ მეoneღოდო რომ ბაბუ მე რომ მოვყვდები ჩემი თოფი შეენიაოდა. მაგრამ მე ওর ბაბუა რომ მიკვდა. აი ეხლა ხალხო, ესენი ნორმალურები არიან. ესე იგი მერთმა გაანათლოს თან გურული ბაბუა თუ ყავდა მე ეგ ძალიან კარგად ვიცი გურული ბაბუა და ბებიის ხელში ვარ გაზდილი ორივე მხრიდან გურული გურული და ჩემთვის ეს გურია არის რაღაც არ ვიცი 6-ოთხე და და აი იმსაცო და ბაბუაშენს რომ ნეტა ზეციდან თუ იყურება რომ შვილო, ესე იგი თავიდანვე თੁਰმე უხ ესე იგი გაუხარდა რომ ბაბუა სიკვდილი გაუხარდა რომ თოფი ესე იგი თავიდანვე რო კოჭებში რო ეთყობოდა ეს ვინ იქდებოდა გეს მითქენ რა ეთყობა ის თოფი ხარ რომელი რომელი თოფზე საუბრობდა მე დარწმუნებული ვარო ბაბუა რო ცოცხალი ყოფილყო, ბაქთოვის ხო მიმართულებით გაიძროდა და ო რა თქმა უნდა ეს არის ყოზე შვილად ვერ გამიზდიხარო და თავში დაგლე და ის მართლა იმთოვის ხო და ეხა რო გაიძდებოდა ეს და დაйнаხავდა როგორ გაატყავა მთელი ქვეყანა უსაკარო ძატოა იმთოვის მართლა ხო და შულებით გამოიქნებდა ის კაც თავს მოიკлав ალბათ ის ბაბუა მისი რა და კიდე კარგი იმას ვერ მოესწრო რა კაციც შენ გახდი მე რაコストავას ხელი მოუკნიე ერონული მოძრაობის დროს იმთოფით მათલા რა ვიცი მე შენ რო საერთოდ ნამუსი გქონდეს შენ უნდა მოიკლა თავი თოფიჭი არაკაცო შენ რა შენ ნამუსი გაქვს საერთოდ ბაბუა შენ ის სიკვტილი გაგიხარდა თოფი დაქჭა აი რა ესე იგი მე არ ვიცი ეს ამანტყობე ესე იგი კანდელაკის ესე იგი ემჯვიან რო გაჭირვებულებს სუფრებს უშლისო და ეხმარება გაჭირვებულ ხახსო და ეს კიდე ოწდებობდა იმაზე რომ ბაბუაროდის მოკვდებოდა. ის სააკაშვილი კიდე კピლები დააძრო, ნახევარ საქართველოს და ვინ კピლები დააძრო? ის ხალბატონი ჯაფარიძე დღეს გამოდის ხმამომეცითო. აი რანამუსი თიცახი ჯაფარიძე. თან ნახე აქ نيكოლოს ერთი მნიშვნელოვანი ის არის დეტალია რომ აა იძახის რომ მონადირეკაციი იყო, თოფიო მის ანუ ყველაფერი იყო მისტოლოს და ისუდა და რომ წაერტია ბაბუასის, цар მოგიდგედია შენ. ასეთი რა цаრო ანუ ანუ ხო წარმოიდგინე. ველასე ნიშნолоვანი ინსტრუმენტი რაც კი ბაბოას აკეთებდა რომ მონადირე კაცი იყო და იქ რაღაცა დადინონ და ის უდოდა რომ წაეღო არა ბაბუა საერთოდ კოჭებში ეტყობა რაც არის ხო ეხლა ეს დავიდან ვერო ეტყობოდა ვინ გაიძებობდა ხო აქიდანაც შანსი არა მეგობრებო რომ რასთან გყოდა საქმე და ვისთან გყოდა საქმე და ამიტომაც არის რომ აი არ ვიცი მე ხალბატონ ანიბალიაშვის მინა მიუმართო წადი თა ხალბატონო ანა თქვენც გაჭმევთ რაღაცას ფშიერი რო ეხლა ამას იმ ანიბალ აი ეხლა იმ ანიბალ აშურს მაგალითად ვაჩვენოთ კადრი ახლა ეს ქალბამ ქალბატონის ქალბატონო ვანი მე ჩაგიწობთ საქმე კანდელაკთან რა მე ჩაგიწობთ ისედაც იმ გაჭირულებელთან თქვენს მოხდებით და თქვენს გორულ კატლეტს გაჭმევთ კანდელაკი და კიდე მიიყვანეთ იქ თქვენთან გაჭირვებული ხალხი იმ ნაცმოძრაობაში ბევრი გაჭირვებული ყავს თქვენ გორის იმაში გასაკუთრებით ნაციონალებში და არ დაგამატრით გიორგი კანდელაკი გორულ კატლეტის იმას და ცხელი კერძის იმას მირთმევა მიдіть კანდელაკთან них თქვენ როგორც გაქირავებულ ხალხს ასე დაგეხმარებათ კანდელაკი და მშიერი არ დაკწობთ ვინ დაუტოებია მშიერი ა საწო დავი ხალხი რა რო შეხედო გეგონება ადამიანი რამ და აი ესე როგორი შეიძლება ადამიანი შეიძლება რაღაცაში მიედაო ადამიანს რაღაცა კომპრომატი დაუდო რაღაც შეიძლება ესე იგი კარგი საკმისთვისაც ის რო ესე იგი იმას რო ედავები ხო საწმეს რატო აჭმებს ადამიანებსო რა ყველა ფრეს თავისუფალი ვერ ვისაწმებთ ერთი მანახა იმ ხაზარეთის დაფურებული ადამიანი გინახია ესე იგი გეუნებით კაცი, ესე იგი ბაბუამისის სიკვდილს დატרובდა. იმ გვარამია ხო იმას ძაღლი დაამარხა იმას მამამის ხო იცით ეს რა? მამამისი რო გარდაიცვალა, გუზე დაამარხა ძაღლი. ესე იგი არ ვიცი, ეხლა ის თოფი მართლა არ ვიცი, მე არავის სიკვდილი არ მინდა მარა წესით არ ვიცი ეხლა მა ბაბუაშენი ნამდვილად განიცდის იმას რა დღეშიც ჩააა და დაპურებული ადამიანი რადგან ანიდოლიძე გამოვიდა კაცო ის უამრავი ადამიანია გამოსახლებული და ქუჩაში გამოყრილი და დაპურებული როგორ უნდა ნახოთ ესაც ქუჩაში ყრი და ეს ადამიანი ხალხს და ამით შფურშოვლობდა და რა ვიცი вино დააპუროს